მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა და მიმყავს რეპორტაჟი ჩემი გადაბრღვიალებული ორქიდეების სტელაჟიდან. როგორც შეგპირდით, დღესაც ვისაუბრებთ ნატურებზე, თუ როგორ გამოვთვალოთ, რა სინათლის ნაკადის და სინათლის სიძლიერის ნატურები გვჭირდება და რასთან იქნება ეს დაკავშირებული. და რა თქმა უნდა, ჩვენი შეხვედრის ადგილი კვლავ უცვლელია. ეს არის ორქიდეომანების არხი YouTube-ზე და უფრო მეტსაც ვიტყოდით, რომ ეს არის ყვავილების მოყვარულების არხი YouTube-ზე. მეგობრებო, ვიდეოების სერია დაკავშირებული ნათებასთან გრძელდება. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სხვა ვიდეოები. ზედა მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება ძახელის ნიშანი, სადაც თქვენ ნახავთ ლინკს სინათლესთან და განათებასთან დაკავშირებით სხვა ვიდეოებზე. და ასევე, ვისაც ჯერ არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, დააგოთ, თუ ქვედა მარჯვენა კუთხეში არის სიტყვა წითლად, ესე იგი ჯერ კიდევ არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ საკმარისია დაჭერა და თუ სიტყვა ნაცრისფერია, ესე იგი ჩვენ უკვე ვმეგობრობთ. და შეგვიძლია ერთმანეთს გაუზიაროთ გამოცდილება. და ასევე, რაც მთავარია, ეწვიეთ ქართულ ენოვან საიტს, ძალიან ინფორმატიულს და სასარგებლოს. ეს არის ყვავილების მოვლა G და დასახელებას თქვენ ასევე ნახავთ ვიდეოს ქვედა მარჯვენა კუთხეში. გავაგრძელოთ ჩვენი ვიდეოების სერია, რომელიც არის დაკავშირებული განათებასთან და თქვენ რასაც ხედავთ კადრში, ეს არის ჩემი კვლევაძიების და გადაწყვეტილებების შედეგი. ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის. ორი ჩემი ორქიდეა საკმაოდ კარგ საყვავილე ღეროს იზრდის, ორს პატარა საყვავილე ღეროები აქვს და დანარჩენები ფიქრობე ჯერჯერობით. მე ჯერჯერობით კმაყოფილი ვარ ამ შედეგით და მინდა თქვენს გაგიზიაროთ, თუ როგორ მივედი ამ შედეგით გებამდე. და პირველი რაც მინდა გითხრათ და შემდეგი კადრები იქნება მიძღვნილი სინათლის ნაკადისა და სინათლის სიძლიერის გამოთვლასთან. ვიდეოებში რა თქმა უნდა ზოგადად ვისაუბრე ამის შესახებ, მაგრამ ეხლა მინდა უფრო პრაქტიკული რჩევები მოგცეთ და რაღაც გარკვეული გამოთვლები გასწავლოთ, თუ როგორ არის ეს ყველაფერი შესაძლებელი. და პირდაპირ გეუბნებით, მეგობრებო, ეს არ არის რთული, საკმაოდ მარტივია და არ არის საოცნებელი, რომ დაგემართოთ ის, რაც მე დამემართა. ეს იყო შოკი და მომიწია კიდევ ერთხელ დავუბრუნდე სკოლის მასალას, მათ შორის სასკოლო ფიზიკასაც კი. დავუშვათ, ჩვენ გვინდა გავანათოთ 1 კვადრატული მეტრის ფართობის ზედაპირი, ჩავრთეთ ნათურადად, დაეღვარა სინათლე ამ ზედაპირს. ჩვენ ვიცით, რომ სინათლის სიძლიერე იზომება ლუქსებში და ასევე ზომავენ სინათლის ნაკადს ლუმენში. და ხშირად, როდესაც ნათურას შევიძენთ ხოლმე, პარამეტრები აწერია ან ლუქსებში, ან ლუმენებში. არ უნდა დავიბნეთ, რადგან ამ ორ პარამეტრს შორის არსებობს კავშირი. 1 კვადრატულ მეტრზე 1 ლუქსის სინათლის სიძლიერის ნათურა იძლევა 1 ლუმენ სინათლის ნაკადს. მაგრამ 1 ლუქსიან და ლუმენიან ნათურას ჩვენ ვერსადორ ვნახავთ და განვიხილოთ შემდეგი შემთხვევა, როდესაც საქმე გვაქვს საშუალო სიძლიერის ნათურასთან, რომელსაც აქვს სინათლის სიძლიერე, ნათების სიძლიერე 2000 ლუქსი და 1 კვადრატულ მეტრზე ჩვენ მივიღებთ 2000 ლუმენს. ეს რას ნიშნავს? რომ ლუქსები გადა ყოს კვადრატული მეტრის მიხედვით ლუმენებში. მაგრამ ყოველთვის როდის გვექნება სტანდარტული სიტუაცია, როდესაც იქნება 1 კვადრატული მეტრი გასანათებელი ფართი, ამიტომ სხვა შემთხვევაც განვიხილოთ, როდესაც მაგალითად გვინდა გავანათოთ 0.5 კვადრატი. ამ შემთხვევაში რა სიტუაცია გვექნება? თუ ჩვენი ნათურა იძლევა 2000 ლუქს სინათლის სიძლიერეს და გვაქვს 0.5 კვადრატული მეტრი გასანათებელი, ლუქსებს ვამრავლებთ კვადრატულ მეტრაჟზე და ვღებ ლუფთ ნუმენს. ამ შემთხვევაში, როდესაც 2000 ლუქსიანი სინათლის სიძლიერის ნათურა ანათებს 0.5 კვადრატულ მეტრს, ღებულობთ 1000 ლუმენს სინათლის ნაკადს. მოდით განვიხილოთ მეორე შემთხვევა, როდესაც გვაქვს 2 კვადრატული მეტრი. ამ შემთხვევაში 2000 ლუქსიანი სინათლის სიძლიერე მრავლდება 2 კვადრატულ მეტრზე და ღებულობთ 4000 ლუმენს. და კიდევ კარგი ამბავია ის, რომ
თუ მაგალითად არ გვაქვს ძლიერი ნათურები, როგორ იქცევით? შეგვიძლია ვიშოვოთ, შევიძინოთ ორი დაბალი სიმძლავრის ან სიძლიერის ნათურა და ამ შემთხვევაში ეს პარამეტრები იქნება სინათლის სიძლიერე თუ სინათლის ნაკადი იკრიბება და როგორი სურათი გვაქვს. თუ ჩვენ გვაქვს მაგალითად 2000 ლუქსიანი ორი ცალი ნათურა, მაშინ მათი ერთდროულად განათების შემთხვევაში ვღებულობთ 4000 ლუქს. და განვიხილოთ ერთი კონკრეტული მაგალითი. გვაქვს 2000 ლუქსიანი ნათურა და ვანათებთ 2 კვადრატულ მეტრს. მაშინ ჩვენ ვღებულობთ შემდეგ მოცემულობას, ესე რომ ვთქვათ, ფორმულიდან გამოყავს შემდეგი მოცემულობა, რომ 2000 ლუქსიანი 2 ნათურა 2 კვადრატულ მეტრზე იძლევა 8000 ლუმენს სინათლის ნაკადს. ასე რომ მეგობრებო, რა უნდა ვიცოდეთ, როდესაც დავიწყებთ ნათურების შერჩევას სინათლის სიძლიერისა თუ სინათლის ნაკადის ლუქსისა თუ ლუმენის მიხედვით? პირველი რაც არის აუცილებელი არის ის, რომ ვიცოდეთ, თუ რომელ კატეგორიას განეკუთვნება ჩვენი მცენარეები და ვიცით, რომ არსებობს 4 კატეგორია: ჩრდილის, შუქჩრდილის, გაფანტული სინათლის და ძლიერი სინათლის მოყვარული მცენარეების კატეგორია. გვეცოდინება, რამდენი ლუქსი სჭირდებათ და შემდეგ უკვე გადავდივართ ნათურების შერჩევაზე და ასევე უნდა ვიცოდეთ, რა ზედაპირია, რა ფართის არის ის ზედაპირი, სადაც ეს მცენარეები არის განთავსებული. და როდესაც უკვე კონკრეტულ ნათურას, იქნება ეს ფიტონათურა თუ სხვა ნათების ნათურას ავარჩევთ, ვნახავთ, რომ მას ეწერება ან ერთი პარამეტრი, ან მეორე პარამეტრი, ან სულაც თუ მხოლოდ დაწერია ვოლტაჟი, ჩვენ უკვე შეგვეძლება რაღაცნაირად გავაკეთოთ კალკულაცია, თუ როგორ გადავიყვანოთ ეს პარამეტრები ერთმანეთში. ყველა ვარიანტში ნათურას რომელიმე პარამეტრი ეწერება, იქნება ან ლუქსი, ან ლუმენი, ან ვოლტი, და თუ ჩვენ გვეცოდინება რომელი ნათების ნათურა გვაქვს, ვარვარა, ლუმინესცენციური თუ დიოდური, გადავიყვანთ ან ლუქსში, ან ლუმენში, თუ მაგალითად აღმოჩნდა, რომ ეს პარამეტრი შეფუთვაზე არაწერია. ასეთი შემთხვევებიც მრავლად არის. საკმაოდ მარტივია ეს თემა, ერთი დამახსოვრების ამბავია. და კიდევ რაც მინდა გირჩიოთ, ჩემო მეგობრებო, არის ის, რომ ძალიან კარგი თუ ყვავილები კარგ ფორმაში იქნებიან, მაგრამ ჩვენი თავებიც არ უნდა დაგვავიწყდეს. იმიტომ რომ როდესაც საუბარია ლუმინესცენციურ აირის, ეგრეთ წოდებულ ლუმინესცენციურ ნათებასა და დიოდურ ნათებაზე, ძალიან დიდი არჩევანი არის თეთრი ნათების ნათურებს შორის. მაგრამ თეთრი ნათება აღიზიანებს მხედველობას, თავიდან შეიძლება ეს არ იყოს გამაღიზიანებელი, მაგრამ საკმაოდ მოკლე პერიოდის შემდეგ აღმოვაჩენთ, რომ დისკომფორტს გვანიჭებს. ამიტომ გავითვალისწინოთ ჩვენი თვალის ფიზიოლოგიური მახასიათებლები და შევიძინოთ ან დღის ნათების ნათურა, ან თბილი ნათების ნათურა. არჩევანი ძალიან კარგი არის, რომ დღეს ბაზარზე გვაქვს და დაგვავიწყდება ჩვენი თავიც. შეგპირდით, რომ ტაიმერზეც ვისაუბრებდით და მეგობრებო, ეს არის ის ტაიმერი, რომელიც მე გამოვიწერე AliExpress-დან, ახლა იმყოფება ჩართულ მდგომარეობაში და საკმაოდ კმაყოფილი ვარ. ტაიმერს არაწერი ამ წარმოებელი ვინ არის, ამიტომ ძალიან თამამად გაჩვენებთ, არავის ექნება პრეტენზია მაგალითად, რომ მის დაუკითხავად რაღაც პროდუქციას ვაჩვენებ ეკრანზე. არის ხოლმე ესეთი შემთხვევები. ანუ ეს არის ტაიმერი, ციფრული ტაიმერი, როგორც მას ეწოდებოდა ჩამონათვალში. ამ ტაიმერის URL მისამართს თქვენ ნახავთ ვიდეოს აღწერილობაში ქვემოთ, მართლა ვუწევ რეკომენდაციას, ვარ ძალიან კმაყოფილი. ამ ტაიმერს აქვს რამოდენიმე ღილაკი, აქ ხედავთ, წარწერები არის ინგლისურად, კვირა პირველი წარწერაზევით, მერე არის საათი, წუთი, ნუ წაშლა პროგრამის, დაბლა არის საათის დაყენების ფუნქცია, პროგრამების ფუნქცია და სხვადასხვა ფუნქციები და სხვადასხვა რეჟიმები. არ არის რთული ამის გაკეთება, გარკვეულ რაღაც ექსპერიმენტებს მოითხოვს, თუ იმეს დაინტერესებს, ძალიან დიდი სიამოვნებით ავუხსნი ამ ყველაფერს. მომწონს, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველაფერს აქვს როგორც დადებითი მხარეები, ასევე უარყოფითი მხარეები. უარყოფით მხარეში შემიძლია ვთქვა ის, რომ მაინდამაინც ესეთი იაფი ბედნიერება არ არის.
მაგრამ არც მაინდა მაინც ცვირი ეს ერთი თემა. მეორე ის, რომ AliExpress-მა ძალიან დიდ ხანს მალოდინა. თვეზე მეტი ველოდი ამ ტაიმერს და როცა ჩამოვიდა, ქონდა რაღაც პატარა წუნი და ესეც არის რაღაც გარკვეულ მოულოდნელობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ როცა პროდუქციას იწერ, არაზრს არის ცირა ჩამოვაუბროთ ესეთი პატარა ჩაცკაპუნება სჭირდებოდა და ყველაფერი მუშაობს. და კიდევ ერთი გაუგებრობა, რომელიც ტაიმერთან არის დაკავშირებული, არის ის, რომ ეხლა ნამდვილად არ არის 8 საათი. არ ვიცი, რომელი ქვეყნის დრო საჩვენებს. ჩემი ყველანაირი მცდელობა გამესწორებინა ეს საათი, წარუმატებლად დამთავრდა. დარჩა ისე როგორც არის. უბრალოდ ნახე, როგორ შეიძლება დროის დაყენება და დავაყენე დრო ჩემთვის ხელსაყრელი რეჟიმების მიხედვით. ასე რომ ვურჩევ რეკომენდაციას, ვუწევ მიუხედავად ყველაფრისა. აი ეს არის ტაიმერი მოხსნილ მდგომარეობაში. აი ესეთი, არც თუ ისე დიდია, საკმაოდ კომპაქტური, ძალიან კარგად ერთდება. აი აქ შევაერთებ და შემდეგ აქ უნდა შევაერთოთ ჩვენი ნათურების ჩანგალი, ასე რომ ვთქვა. შეიძლება თუ არა ტაიმერის შეძენა თბილისში, რა თქმა უნდა, შეიძლება უბრალოდ რაღაც განსხვავებული მოდელის იყო და როდესაც მე გამყიდველს ვთხოვე, რომ ესწავლებინა, როგორ შეიძლება ტაიმერის დაყენება, ნუ როგორ ვთქვა, ერთმანეთს ნამდვილად ვერ გავუგეთ, ამიტომ მე სრულიად მაკმაყოფილებს ის, რაც მაქვს და ვარ ძალიან ბედნიერი. თუ თქვენ გადაწყვიტეთ, რომ იყიდოთ ეს ტაიმერი, შეიძინოთ AliExpress იქნება თუ სხვა საიტი, ან თუ წააწყდით საქართველოში, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც უნდა გაითვალისწინოთ არის აი ეს შტეპსელის მოდელი. სხვადასხვა ნაირები არსებობს. თქვენ უნდა მიაქციოთ ყურადღება იმას, რომ ეწეროს ევრო სტანდარტი. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება გამოიწეროთ უფრო IAPI და ჩამოვიდეს რაღაც გაუგებარი შესაერთებლით და გადამყვანის გარეშე ვერ შეძლოთ ამ ყველაფრის ამუშავება. ამიტომ ჯობია, რომ რამოდენიმე დოლარი დავამატოთ და შევიძინოთ ევრო სტანდარტის ტაიმერი. ძალიან ძალიან კარგი რაღაც აღმოჩნდა ეს ყველაფერი. არ მიწევს კონტროლი, როდის ჩავრთო და როდის გამორთო აი ეს ჩემი სტელაჟი. დაყენებული მაქვს დრო, შევხედავ ხოლმე, რომ ხომ არაფერი ხდება და ჯერჯერობით სამი კვირაა ლამის, რაც ეს ყველაფერი მაქვს, არ უღალატნია. არის ელემენტიც კარგი გამოდგა, მუშაობს, თუ რამე იქნება და გამოცვლა დასჭირდება, მაშინ რა თქმა უნდა ამ ყველაფერს გამოვცვლი. ასე რომ მეგობრებო, ეს არის ძალიან ძალიან კარგი რაღაც, თუ ჩვენ სახლში არ იქნებით ან დაგვავიწყდება ტაიმერის არსებობის შემთხვევაში, შეგვიძლია მშვიდად ვიყოთ. ეხლა გადავიდეთ ისევ ნათურების თემაზე და განვიხილოთ ზოგადად ნათურების კატეგორიების მიხედვით რა სინათლის სიძლიერე, ვოლტაჟი და სინათლის ნაკადი გვაქვს ხოლმე. დავუბრუნდეთ ისევ ნათურებს. წინა ვიდეოში ჩვენ განვიხილეთ ესა თუ ის ტიპის ნათურები და ვრცლად ვთქვით რა დადებითი და უარყოფითი შედეგი შეიძლება მოყვეს ამ ათომი ნათურის არჩევას. ამ ვიდეოში უბრალოდ მინდა გამომდინარე იქიდან, რომ წინა ფრაგმენტებში ვისაუბრეთ ლუქსებზე და ლუმენებზე, ახსნა თუ რა მახასიათებლები აქვს ნათურებს ლუქსებისა და ლუმენების მიხედვით და გავაკეთოთ დაშვება, რომ ჩვენ ეხლა გვაქვს საუბარი 1 კვადრატულ მეტრზე და რადგან ვიცით, რომ ამ დაშვებით ლუქსი თითქმის და ემთხვევა ლუმენს და პირიქით ლუმენი თითქმის და ემთხვევა ლუქს, მოვიყვანოთ ცხრილი. ნათურები სხვადასხვა, მაგრამ ძირითადად სამი ტიპის ნათურა გვაქვს. არის ვარვარა ნათურა, ლუმინესცენციური ნათურა, აქ არის გაერთიანებული ყველა ნათურები, რომლებიც დამზადებული არიან აირზე, და დიოდური ნათურა, აქაც გავაერთიანებ ყველანაირი ტიპის დიოდურ ნათურას, საყოფაცხოვრებო ექნება ეს თუ ფიტონათურა. მეცნიერული ტექნიკური პროგრესი უნდა აღიაროთ, რა თქმა უნდა, რომ ისია წასული, რომ სხვადასხვა ტიპის ნათურების კომბინირებული ვარიანტებიც გვაქვს, მაგრამ დღეს ეს ჩვენ არ გვაინტერესებს და განვიხილოთ სამი ტიპის ნათურა და მოვიყვან ამ სამ ტიპს, ანუ ვარვარა ნათურა, ლუმინესცენციური და დიოდური ნათურა.
რაც შეეხება ნათურის სიმძლავრეს, ვატი, ჩვენ ეს სიდიდე ძალიან კარგად ვიცით, რას ნიშნავს, ეს არის მისი სიმძლავრე, რაც იგივეა ამ თუ იმ ტიპის ნათურის ელექტროენერგიის მოხმარების სიდიდე. და რაც უფრო მეტია ვატი, მით უფრო მეტ ელექტროენერგიას მოიხმარს ნათურა და ამ სამი ნათურის შემთხვევაში და მე ახლა მომყავს საშუალო მაჩვენებლები, ჩვენ ხედავთ, რომ ერთი და იგივე ნათების პირობებში რა განსხვავებული სიმძლავრეები აქვს ამ ნათურებს და ერთი და იგივე, თითქმის ერთი და იგივე შედეგის შემთხვევაში, ეს ვიზუალური შედეგის შემთხვევაში, რა განსხვავებული შეიძლება იყოს მათ ნათებასთან დაკავშირებული ელექტროენერგიის ხარჯი. ახსენე, რომ ეს სამი ნათურა თავისი ნათებით ერთი და იგივე ვიზუალურ შედეგს იძლევა და ეს მხოლოდ ვიზუალური შედეგი არ არის, არამედ ციფრობრივადაც ჩვენ ხედავთ, რომ განათების სიძლიერე ამ ნათურებს აქვთ დაახლოებით ერთი და იგივე დიაპაზონში. რატო მომყავს დიაპაზონი? მეგობრებო, დიაპაზონი დამოკიდებულია ნათურის ხარისხზე, წლოვანობაზე, თუ რამდენი ხანია რაც ეს ნათურა არსებობს და რა თქმა უნდა მწარმოებელზე. და წლოვანობაში ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ყველაფერს აქვს თავის ექსპლუატაციის ვადა და მიუხედავად იმისა, ნათურა ანთია თუ მაღაზიის დახლზე დევს, მას ეს ექსპლუატაციის ვადა გასდის. სხვადასხვა მაჩვენებელს ნახავთ სხვადასხვა საინფორმაციო მასალაში, წყაროში, ამიტომ მე მომყავს დიაპაზონი, ასე რომ ამ სამ ნათურას განსხვავებული ვოლტაჟის პირობებში, განსხვავებული ელექტროენერგიის ხარჯვის პირობებში აქვს ერთი და იგივე განათების სიძლიერე და შესაბამისად ერთი და იგივე სინათლე. მაგრამ განსხვავებულია სპექტრის მაჩვენებლები და სპექტრი ამ შემთხვევაში ჩვენ მოგყავს მზის ნათებასთან შესაბამისობაში. ვარვარა ნათურის შემთხვევაში მაქსიმალურად არის მიახლოებული მზის ნათების სპექტრთან. ლუმინესცენციური ნათების შემთხვევაში ჩვენ გვაქვს აქ ჩავარდნები, არასრული სინათლის სპექტრია, როგორც წესი აკლია ხოლმე ულტრა ნათების სპექტრი და ძალიან სუსტია მცენარისათვის აუცილებელი წითელი და ლურჯი ნათების სპექტრები. რაც შეეხება დიოდურ ნათურას, აქაც საკმაოდ კარგი სიტუაცია გვაქვს, მაქსიმალურად არის მიახლოებული მზის სინათლის სპექტრთან და თუ ჩვენ გავითვალისწინებთ იმას, რომ არსებობს ფიტონათურები, მაშინ იმ ნათურებში არის გაძლიერებული ის მაჩვენებელი, რომელიც აუცილებელია მცენარის ზრდისა და განვითარებისათვის. ბოლოსვეთის სუფთა პრაგმატული ხასიათისა, უბრალოდ გადავწყვიტე, რომ მომეყვანა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ასე თუ ისე დაკავშირებულია ბიუჯეტთან და შესაძლებლობებთან. ავიტყვით, რომ ამ სამი ტიპის ნათურიდან ყველაზე ხელმისაწვდომი არის ვარვარა ნათურა, მაგრამ ეს მოკლევადიან პერსპექტივაში. და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ კარგად მიირთმევს ელექტროენერგიას, შესაძლებელია დაფიქრებადაც კი ღირდეს. რაც შეეხება ლუმინესცენციურ ნათურას, აქ გვაქვს ძალიან დიდი არჩევანი სინამდვილეში. ყველანაირი ტიპის ნათურა შეიძლება ვნახოთ, მაგრამ ძირითადი მახასიათებელი ამ ყველა ნათურის არის ის, რომ გაცილებით უფრო ეკონომიურია ვიდრე ვარვარა ნათურა და ჩვენი გადასაწყვეტია, თუმცა ასევე გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ შეიძლება არჩევანი შევაჩეროთ ამ ნათურაზე, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ პრობლემები აქვს ამ ნათურას სინათლის სპექტრთან დაკავშირებით. და ბოლოს, დიოდური ნათურები მეცნიერულ ტექნიკური პროგრესის და ელექტროენერგეტიკის დარგში კეთდება ძალიან მნიშვნელოვანი მიგნებები და ეს მიგნება არის გადმოღრული, რა თქმა უნდა, დიოდური ნათურების შექმნაში. როგორ თქვა და არც თუ ისე იაფი ბედნიერებაა, მაგრამ არის უეკონომიურესი და რაც ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, არსებობს სპეციალური ვარიანტები მცენარეებისათვის და არსებობს ვარიანტები მცენარეებისთვისაც და რა თქმა უნდა ადამიანისთვის. და ბოლოს, რაც მინდა ვთქვა, დავამატებ კიდე ერთ მაჩვენებელს ეფექტურობის თვალსაზრისით. ვარვარა ნათურა არაეფექტურია, იმიტომ რომ ძალიან
დიდ ელექტროენერგიას მოითხოვს, ლუმინესცენციური ნათურა საშუალო ეფექტურობით ხასიათდება, ხოლო რაც შეეხება დიოდურ ნათურას, ეს არის ის, რაც იდეაში გვჭირდება, თუმცა არსებობს მრავალი კითხვის ნიშანი დაკავშირებული ხელმისაწვდომობასთან, ხარისხთან და ზოგადად მიზანთან. თქვენ ალბათ გახსოვთ ეს ცხრილი, რომელიც თქვენთან ერთად გავაკეთე ერთ-ერთი ვიდეოს დროს. თუ ეს ვიდეო არ გინახიათ, ჯობია რომ ნახოთ და მიხვდებით, თუ რატომ არის ეს ყველაფერი გაწერილი და გადაჟღაბნილი. და აქედან გავაკეთე მე პირადად დასკვნა, რომ ჩემ მცენარეებს ჭირდებათ დეკემბრის თვეში დამატებითი განათების მიცემა და ეს განათება საერთო ჯამში უნდა იყოს 6 საათი, იმიტომ რომ ამ ფანჯარასთან, რომელიც არის დასავლეთ, სამხრეთ-დასავლეთის ფანჯარა და საკმაოდ ბნელია, თენდება კარგად ორქიდეებისათვის მისაღები განათება დგება დღის 11 საათიდან საღამოს 5 საათამდე, საშუალოდ ესე რომ ვთქვათ, მაგრამ მე დაფიქსირებული მაქვს საღამოს 5 საათი, ხოლო შემდეგ უკვე ავტომატურ რეჟიმში ირთვება ტაიმერი და 5 საათიდან 6 საათის განმავლობაში 11 საათამდე ეს ტაიმერი ანათებს. რა თქმა უნდა, შესაძლებელი იყო რომ მთელი დღე დამეყენებინა 12 საათის ხანგრძლივობით, მაგრამ ამის აუცილებლობა მე პირადად არ ჩავთვალე და ვაკვირდები და კარგად გრძნობენ ჩემი მცენარეები თავს. შესაძლებელი იყო, რა თქმა უნდა, ჩამერთო, მაგრამ ესე ჩავთვალე, ეს იყო ჩემი პირადი გადაწყვეტილება და თქვენ შეგიძლიათ თქვენი შეხედულებით მიიღოთ პირადი გადაწყვეტილება. ასე ვარეგულირებ ჩემი ყვავილების განათების დროს და ჯდებიან თავის რეჟიმში. და ეს ეხმარება მათ, რომ ფოტოსინთეზი წაიყვანონ ამ თავისი რეჟიმის მიხედვით. ნუ ჯერჯერობით ყველაფერი რიგზია. წინა წელს მე განათება არ მქონდა, სტელაჟი მედგა ზუსტად ამ ადგილზე და მახსოვს როგორი არც თუ ისე კარგი შედეგები მქონდა. მე კიდე მინდა გიჩვენოთ ჩემი ბაია. ამ ორქიდეების შესახებ მთელი სერიალი მაქვს გაკეთებული, აი ახლა კარგად ჩანს. აი ამ განათების ფონზე თქვენ ხედავთ, როგორ წამოიღო ფესვები. ძალიან კარგად გრძნობს ჩემი ბაია თავს, აქ ერთი ფესვი, მეორე ფესვი გვერდზევე აქვს. ეს არის დახურული სისტემა. რის თქმა მინდოდა, რომ ყვავილი მცენარე ამ ყველაფერს აღიქვავს როგორც ბუნებრივ განათებას, რადგან ამ ნათურებში არის ის საჭირო სპექტრი, რომელიც აქვს ყვავილებს. მეგობრებო, აი ესე მოხდა ჩემი დასკვნების გაკეთება. ერთი შეკითხვა შეიძლება გაგიჩნდეთ, რა ორი განსხვავებული ნათურა და ერთი სხვა. ერთი იმიტომ, რომ AliExpress-მა დამაღალა და მეორე იმიტომ, რომ მე თვითონ მაინტერესებს რა გამოა. აქ მინდა დავასრულო ჩვენი ვიდეო. იმედია, რომ იყოს საინტერესო და ინფორმატიული. და ჩემი რჩევა რა იქნება? იქნება ის, რომ გააკეთეთ გრაფიკი. აი ესეთი გრაფიკი. იქიდან გამომდინარე, თუ რა მცენარე გაქვთ თქვენ და შემდეგ იქიდან გამომდინარე, თუ რომელი ტიპის ნათურაზე მიგიწვდებათ ხელი, შეგიძლიათ ააწყოთ სტელაში. ასე რომ, დროა დავამშვიდობოთ. ველი თქვენგან გამოხმაურებას, თქვენი გამოცდილების გაზიარებას და იმედი მაქვს, რომ თქვენთან ერთად სამყარო უნდა გავხატოთ. უფრო მეტად.